ძალიან მიყვარს მულტფილმები ბავშვობიდან, ძალიან მიყვარს ანიმეები, ძალიან მიყვარს ვიდეო თამაშები, ფილმები და სამწუხაროდ არც დღეს გვაქვს მთლად კარგი სიტუაცია, მაგრამ ბავშვობაში უფრო მეტად იყო დეფიციტი კარგი ხარისხიანი ქართული გახმოვანების. გადავწყვიტე, რომ მე რო გავიზრდები, მეთქი აუცილებლად იქნება იმის ფუფუნება, რომ ხარისხიან ქართულ გახმოვანებას შევთავაზებ ქართველ მაყურებელს მეთქი. რაღაცა ისეთი უნდა მეპოვნა, რისი საჯაროდ ჩვენებაც გახდებოდა შესაძლებელი. და ესეთი აღმოჩნდა ვიდეო თამაშები. ვიდეო თამაშების gameplay არის აბსოლუტურად ინდივიდუალური, ასე ვთქვათ, ქმნილება. შენ გაქვს რაღაცა კონკრეტული იარაღი, ამ შემთხვევაში პერსონაჟი, იქნება ეს კრატოსი, არტურ მორგანი თუ ვინმე სხვა, ნებისმიერი ცნობილი პერსონაჟი და გაქვს ღია სამყარო, სადაც შენ იყენებ ამ იარაღს იმისთვის, რომ აღმოაჩინო ეს სამყარო. ეს იყო ერთ-ერთი ვიდეო იმ 9 ვიდეოთაგან, რომელიც ავტვირთეთ Instagram Reels-ებზე და ჯამში ამ 9 ვიდეოს დაახლოებით 2 მილიონამდე ნახვა დაუგროვდა და ეს იყო კიდევ ერთხელ იმის მანიშნებელი, რომ საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში ძალიან დააინტერესათ ეს, ასე ვთქვათ, შიდა სამზარეულო თუ როგორ კეთდება გახმოვანება, დუბლირება თუ ასე შემდეგ.